რა უნდა იცოდეთ, თუ თქვენზე ფსიქოლოგიურად ძალადობენ. შეიძლება როდესაც ძალადობაზეა საუბარი, პირველ რიგში ფიზიკური ზემოქმედება გვახცენდება, თუმცა ადამიანთა ურთიერთობებში უფრო მეტად ემოციურ ძალადობას აქვს ადგილი. მიუხედავად იმისა, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა მთლიანად აზიანებს პიროვნებას, მისი ამოცნობა ძალიან რთულია, რადგან ის არტოვებს ფიზიკურ კვალს მსხვერპლზე. მეტიც, თავად მსხვერპლს უჭირს მისი გააზრება, რომ მასზე ძალადობენ. თუ თქვენ გამყოფებენ იზოლაციაში, გაყენებენ შეურაცხყოფას, ცდილობენ თქვენი თვითშეფასების დაკნინებას. თუ გადანაშაულებენ საკუთარ პრობლემებში, ხრიად მოიხმარენ ნარკოტიკებს და ალკოჰოლს, გაშინებენ და მანიპულირებენ თქვენზე, ესე იგი ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი ხართ. გახსოვდეთ, ფსიქოლოგიური ძალადობას მხოლოდ თვითშეფასების დაქვეითებამდე არ მიყავხართ. შეიძლება რომ დეპრესიულ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ, დაგეწყოთ შფოთვები, შიშები და ფსიქოსომატური პრობლემები. სამწუხაროდ არის შემთხვევები, როდესაც ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი საბოლოოდ სუიციდამდე მიდის. რაშია გამოსავალი? უპირველეს ყოვლისა პრობლემის გააზრებაში და იმ ტოქსიკური ურთიერთობის დასრულებაში, რომელიც უარყოფითად მოქმედებს თქვენს ცხოვრებაზე. თუ თავად ვერ უმკლავდებით, სეპარაციის პროცესს აუცილებელია მიმართოთ ფსიქოთერაპევტს.